ardua exkua. Shen ar mesuli qari meore dghenta shen ar mesuli qa kali. Ha? Vezanagnebi var. Geta? Es sada solebots mopradini. Es sada var. Ena odiare roma mosulia bicho. Kintatsiku eisho. Iket charge koko iket charge. Yes. გამარჯობა ჩემი ბიჭი. სადაც ზოჯე? სადაც მინდა? ეს თავისუფალია? მომისმინე შენაკი, შენ კაი ბიჭი ხარ და მაგიტომ გეუბნები, მოდი აქ. იმ შენი დაცვა თუ ვინც არის ხო? იმას გადაეცი მაგული კორტხონჯია ვინ არის, გაიგე? მაგული კორტხონჯია ისკალი არ არის, საკრო ხვეწნი შემოუშვა. 20 ლარი ჩაუყუჭე ბიჭო, შემიშვი მეუთხარი და არ გაცვიაო სათანადოდ. სათანადოდ კი არა? ენა მუთი ვას გოგიშო რომ შემოვდივა რაგ მაგული კორტხონჯია შენ რაგონიანი ისკალი კი არ არის 20 ლარი გადაიხად შენ ლამაზი გოგო ხარ ჯიმი გოგო სასტავლის კვამი ხარიცე შენ ა მომისმინე 20 ლარი მივეცი გოგო 20 ლარი მივეცი ბეუნები ხალბატონო ადრეა ჯერ არ ვართ გახსნილები ესე ვთქვათ დახედეთ სადაც რომელი საათია? რომელი საათ არ მომაქვს? მაიფონს სემსონზე ნახავ. კაროკე ისტერკა თუ აქამდე არ იცოდით, იცოდეთ რომ იხსნება 8 საათზე. მე 6 საათია ჩემი გოგო. გაუშვი ჩემი ბიჭი, ბავშვები სკოლაში გაუშვი, იმაში გაუშვი და მოვედი რარი მე, არ დაშემომიშვა? შემიძლია. არა მომჯერ სწორად. ჰა? ქუჯინ თანემ ძითამაზე. მაგარი სვეტი მე რო შარდმდენი ვიცოდი რა იცოდი თქვენ მარა დედა დიფშკვით ბოშიშო დიფშკვითი დავიღალე კაცო სტაჟბეთკი არა გაქვს ჩემი ბიჭი სტაჟბეთკი ო ესე ეს არის ნანებად სტაჟბეთკიო და რა სიცხეა კაცო ახ რამე გააკეხა მენიუჩ ეს რა არის ბიჭო ამდენი სკოლაში როცა მეკითხა ეხლა ვიგნებოდი პარლამენტის თავმჯდომარე ენა მურენი აბოში ელარჯი არ არის ჩემი ბიჭი რამე გებჯალი არ არის რატო ვითომ ეს შარდენიო თორე ძალიან იცის ეხა ტუნა სალათი სულ არ ვიცი მე რა არის მარა მოვედი 50-მდე უფ რამე დამის სასმელი დამის ხიქ რამე ეს დამიესხი უყურე ჩიმანსი რენგალი. ჩიმას რენგალი დამიესხი? თოჟირიან მიორს მანგარო. ათაშ ფილმებში მაგ ნანახი ასე რომ მიამა იმაშებია ბარისტოიკაზე ხელს. მუსრებო შოტრი ალიუანსი. ხელში მომისმინე ჭიგა დაიყავე ჩვაულებრივად და დაასხი რა თუნდა ეს ეცხე ფუჩონი მოაბო. მუშაოკო. ათაშ კიდიც უყურა ათაშ მუშაოკო ტრიალ დამისხე პირდაპირ ტარხუნ არ არის ტარხუნ არ არის ნაღები მაშინ უშკურის გამიშვი უშკური უშკური ვაშლი რადა სიმდილი ვაშლი მუჭო მუჭო ვაჩქიენა აქია ნახალებ საერთოდ არაფრის გაგონება არ უნდა დგაცო ეს სატრუბი რა მინდა აი ტარხუნასაც გავს იცი ა ამისთანა არის გავს ტარხუნისაც სიმღერა მინდა სიმღერა ჩამიერზე ესა დამკვრელი ჩემი ბიჭი დამკვრელი სიმღერა მინდა 20 ლარი უნდა ვაჩუქო მიამასიო გადავწყვე მიბძანდი და იკუთხარით ნუ მე მოიცადე კაცო რასა რომ ამბობ შენ აშენ პიატლარი
Ашен тиадар. Мондивар бешен. Ес тауге бавшес кампенти уқиде шен. Кампенти зада момис мине арунда яха мага затта хойц. Ес чам ярте чки ми мапшали араган че ми беше шен. Че ми мапшали арагак. На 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 эс арагак. Ай мовал машинда рагаца исети ча алап угачова минда. Ой меде да муту вачки. Gosirish, shen bicho imish koneris bichi arakhad. Deta, qualo gegdi shqaperi etsi. Chkim ojia boish, kvarda, qadgmadirda. Qadgmadirda. Deta, siku gayus gan bebig nena. Dedara shu. Nena, siku gayus gan bebig. Kak dela? Khorosho, modi. O, ak davzoje? Трубка момитане, дети сани трубка. Деда. Рогора хан митхари бичо. А, кро дамздар хан мег дамаканяс. Имазе, стоиказе да имаз. Мецнеро дагинахе, хойц шен. На, на. Шен ицы сана московчи цахвидоди, чем лейбзе да матразе. Мусхеша габ насума гичкуно, рамденджер гак шен мобсмули, чем матразе. Ицы шен. Шени деда шени родагитовевда чемтан. Чеми зузумта хар шен. О, беби, муле мой, муле тагодице. Зашубиня шенер. Равици, бичо, равици, чеми могелизе мак цота дарди да рашеба ик чуянат арис. Ара, ик, каргат арис ик. Хо арикцева исе робот. Ай бизнеси та моитхо за. Курмач, курмач. Пулс мигзамнис. Пулс мигзамнис, беби, амара расме қопа ихна ме хунтаси. Ра ари еха хунтаси доляри дгеванде, а гамоведи қопес давле метки. Опери да киде растворими. Кшен че уке тав хода ме. Име цота мери деба исе варда. Адре мовсулят бичо ес баганеб гегнуоти. Баймаши багидан цамовиқва нориве гинуот каткаледо. Цамовиқване багидан да цамоведи метки цота твац гавахареба хай газдуба шевхеда метки да шен рогор аргелоди бичо. Да шен ина хва хам. Рамхина газил ханде да. Шен зан шецпрели хар. Момис ми ниакит. Солия, магиқвания шен. Ара джер. Из кого ромиқо шен ган урсулят? Иса. Ара, да шорди. Арико из патиоса. Ара, шен цицхо. Китхо гонери. Расамбо. Меме ско. Меро кма кгна геб ма понтина вам вам. Сигарет цецеве? Раса, дейда ромамбо. Апирос. Ара. Раса, дейда. Ես ես արի չիրիս դխեսավիտ մեզիս գեպա ես արունդա մոցիո, էլ ախալ գարդա բիչիրոխար, ես արունդա մոցիո. Ես իթի արունդա մոցիո, էլեպոնի չեմի բիչիմ գամոմի գզավնայխա, խինչ էի ուշկորի գամոմի գզավնայքիտե� Ես հա, ես կոկտեյլի եմ ագուլ դեյդը դալի։ Միջող։ Կոկտեյլի։ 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 Դալի եմ, իտի եպա։ Դա։ Ես ադավլի։ Չկեզա, սարի կորե։ Կիբիր խեխաշեմի միմգերը չեմի բեջ։ Միդիախ։ Սիմգերը մեր խոյ խոյից է թամ խոյից մերը ալ միմգերի ոտից էլի տադիադա։ Միմգերը խադա մովալ կայի։ Այմ Ես չամ երտե մերո գիտխարի, չգիր բոշի խարչեն։ Չխոնարս գեղուկ ինիտ, հավուծ եղմաս։ Գիգիպշինիտ ախայ գազդոբա, արձաս, սամար գայո, մի օր դոպսանց։ Պշետո թուտասմ պիրու դիմա, Terkia nasma pirudima Miorkia golva piro Miorkia golva piro Dghash to serit ma pirudima Skani chirima Na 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 ya na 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 ya na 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 ya chkimi guri Ничирима! Копсхабат, бед! Арзо, самар галёс, могит хваз мои чинан!
მშეთმგომა თერქიანა მშეთმგომა სკანციტი ბამოსაჭირუ სკაროფა მოსაჭირუ